კულტურის სამინისტრომ ხალხური სიმღერისა და ცეკვის აკადემიურ ანსამბლ ნართებს ტრადიციული სასცენო სამოსი გადასცა. ახალი სასცენო სამოსი ტენდერი ჩერჩეულმა კომპანია ფაფანაკმა დაამზადა. ანსამბლი 2007 წელს შეიქმნა. მიმდინარე ოკუპაციის გამო კი იძულებული გახდა სოფელ ქურთის კულტურის სახლი დაეტოვებინა და ფუნქციონირება თბილისში გაეგრძელებინა. მე ძალიან მადლიერი ვარ ბატონი თამაზ ბესტავის, რომელიც დროებით ადმინისტრაციას ხელმძღვანელობს და მუდმივად უწევს რეკომენდაციას ამ ანსამბლს, რომ სამინისტროს ხელშეწყობა გამოიხატოს ხოლმე შესაბამისი ფორმითა და ხარისხით. სწორედ ასეთი თანამშრომლობის შედეგად ჩვენ დღეს ანსამბლ ნართებს გადავცემთ ტრადიციულ სასცენო სამოსს, რომელიც მათივე სურვილების, მათ მიერვე შერჩეული ესკიზებისა და საჭიროებების მიხედვით დამზადდა. მადლობას ვეუბნებით რასაკვირველია ჩვენს პარტნიორ კომპანიას, რომელიც ტენდერის შედეგად შეირჩა, ეს გახლავთ ფაფანაკი, და რომელმაც უკვე მოცემული ტენდერის ფარგლებში არაერთი სხვა ანსამბლი შემოსა. საქართველოს კულტურისა და სპორტის სამინისტრო ტრადიციულად საქართველოს ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრთან თანამშრომლობით შეარჩია 10 ფოლკლორული ანსამბლი. დღეს გადავეცით ამ 10 ანსამბლიდან ხალხური სიმღერისა და ცეკვის აკადემიურ ანსამბლ ნართებს 10 კომპლექტი ჩოხა ახალუხი. სამინისტრო წელსაც გეგმავს ფოლკლორის ცენტრთან თანამშრომლობით კიდევ რამოდენიმე ანსამბლს შეუკეროს სასცენო სამოსი. სიმღერისა და ცეკვის აკადემიურ ანსამბლ ნართებს გადმოგვეცა კულტურის სამინისტროდან ქართული სამოსი, რაზეც ძალიან დიდი მადლიერები ვართ და დიდ მადლობას გამოვხატავთ. ეს არის პირველად მოხდა ესეთი პრეცედენტი, ვიმედოვნებთ კიდე იქნება.